მოგიშალმებით კлау მეგობრებო დღეს არის ესე იგი მე სამე ლაივი თუ არ წდები თუ მეორე ლაიფი არა მეორე ლაიფია და მოდი ახლა ესეთი რაღაცა ვთქვა. როცეთ რო მაქვს ხოლმე, მაშინ პირველ ვიდეოს ვწერ. როცეთ რო არ მაქვს ვიდეოს საერთოდ არ ვწერ. აგнено გამომივიდა რა მეგობრებო, ნუ გამიブラსდებთ. ნურს машин როცა პერ ვიდეოს წა და ნურს машин როცა ცოტა ვიდეოს წა აა მოდი რა ვქნათ ახლა წაიგიკით ხოთ ჩემი બ્ლუყונה აა બ્ლუყונה ენიც ეს კითხვა თუ თქვენ თვითონ წაიგიკხავთ წაიგიკხოთ ხო ესე იგი ვიდეოზე და კომენტარ არა ერთმ მე ბატონმა მمكن ბატონია мораლურად მდარიوار არც წარსული მაგ და არც მომავალი მოსიარულე გამიوار უკათი წელს მეტია სადღაც ქარხანაში უმოშაო პურის ფულის ფულისთვის და დათრგუნულ ბავშვი ბინაში ვცხოვრობ და მე თხოვ პატრიო პატრიოტიზმს და ზნეობას ჩვენ ვერ ხდებით კი არა შენ ვერ ხდები რომ სამშობლოს მიწაზე კი არა სასაფლაოზე תקახარ რომ საფლავების მაგივრად მოსიარულე გარდაცვალებული გარდაცვლილები დადიან თუ ჩემი არგჯერა დააკვირდი მასების რეაქციას და ძrze მეტად თუ შეაფასებ ვიტყვი მოლანდებები ჭირსდო აქ ხალხის ნეოპრივი ღირებულებების ცვის არ იბრწ არ იბრწოლებს იმიტომ რომ მათ ზნეოპრივი ღირებულებები ხელ ხელებში ჩააგვდათ აქა 250 გრამიანი კალბასი, 2.9 ლარად ორ ნაბიჯი და 1 კგ კარტოფილი ვაშმათ. მორча. მეტი არაფერი აღარაა აქ. ხო, კიდე პური და შაქარი. დღეს საღამოს ამაზე ბევრად მეტი არ მიყიდია და 8.5 ლარი დამატოებინეს. ეგაა ჩემი სადარდებელი და აი შენ კი ხაკუცა ჩолоყაშვილი გადადდებსო. а раунд да вт квад роდესაც эс батонი თუ кал батонი რომელიც ასეთ ასეთ წერილს წერს комментарийს წერს абсолютно рад марціалия და вер верაფაში ვერ ვეთქვი იმაზე რომ მართლა სასაფლაოზე გdrawable და кубос შედავთ თითქმის მაგრამ ეხლა მე მითხამ ბატონს თუ კал ბატონს ვკითხო რომ ჩემი გაგუცა ჩოლოყაშვილი სადარდებელი. მეგობრებო, არც ისე შორს არის იმასთან, რომ ჩვენ ისევ გამოვფხიზლდეთ და აღარ ვიყოთ ჩოცხალი გვამები. აი, როგორც ამ ბატონმა, თუ კალბატონმა აღწერა, რომ 10 წელზე მეტია უკვე გვამებად ვართ გადაგქცეული. და მხოლოდ 250 გრამიანი კალბას, 2 2.9 ლარად ორნავეჩი ყიდულობთ, ხო? საინტერესო რა არის იცით მეგობრებო? რომ აი ამ კომენტარმა იმხელა გულის ტკივილი გამოიხადა ამ ადამიანის და იმხელა გულწრფელობა დაგვანახა რომ მორალზე აღარა აქვს ამ ადამიანს საუბარი ამ ადამიანს აქვს იმ საუბარი რომ სადარდებელი მისი არის 2 250 გრამიანი კალბასი მაინც რო იყიდოს აა და სახში საჭმელი კონდეს წავიდე ხვალ სამსახურში იმუშავოს ხვალ ზეგისე საწმელი ჭამოს მაზეგისე იმუშავოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მოგდებ რა ხოდეს სწორედ ეს ეგ არის ჩემი საਦਰდებელი რომ ასეთ დგომერებაში რო არ ვიყოთ ჩვენ ჩვენი თავები უნდა დაიცვათ და თუ კი ჩვენ არ გამოვფხიზლდებით და არ მივაგზავთ ყურადღებას იმას რომ აი ამ დღეში ვინ ჩაგვაგდო იმან ვინც ჩვენი თუნდაც გაგულწას ჩолоყაშვილის მებრძოლი ქართული გმირის ძლები რომ ამოგითხარა და დაგვეყარა სადღაცა და ყოველפרי გაანადგურა ნუ მოკრეთ ვინც აი ეს გააკეთა სწორედ იმან ჩაგვაგდო ამ დღეში მეგობრო ხომ კი არავი თქვენ რა გონიათ რომ შენ ჩავიგდეთ ჩვენი თავი ასეთ გომარეობაში? თქვენ გონიათ რომ ასეთ ზომბურ გომარეობაში ან სახელმწიფომ ჩაგვაგდო, ან ჩვენ გვინდოდა ჩვენი თავის ჩაგდება თუ ვინმე სხვა? Иציть раз കേტყვით, მეგობრებო. 90-იან წლებში როდესაც პურიცკი არიყიდებოდა ხოლმე და რიგებში უნდა მდგარიყავი და ერთი პური მაინც რომ შეგხდებოდა იმპერიოჩიც კი მე მახსოვს თავად რა მაგარი ძრო იყო როგორ სიხარული იყო და იმპერიოჩი ეკლესიამონასტრები ასე მრავლად არ იყო მოშენებული იცი რა არის დღეს დედაჩემ მეუბნოდა რა ღაღ აღარ მორჩიო ან პატრიარქს საუბარსო კი მაგრამ რა რა ღაღ აღარ გაჭერდა მე ეთ რა მეკვით მეკვით ნუ თუ არ გესმის რომ ყველა ჩემი ისადარდებელი რაც კი მაქვს მაგ კაც უკავშირდება და მაგ კაცთან მაგ მე საქმე და სანამ ეს არ დასრულდება ეს ომი და არ იქნება რაღაც ნაბიჯის გადადგმა ხო მე დაუსრულებლად ვილაპარაკებ ამ თემაზე მე გეტყვით ერთ ამის, რატომ გითხარით ახლა რომ 90-იან წლებში გაჭიროვა იყო, მაგრამ შეხარული მაინც იყო თქო, დღეს კიდენ ზომბებივით რომ დავდივართ ეკლესიის ბრალი რომ არის, რატომი ჭით? აი სწორედ ეკლესიის ეკლესიების წამოჭიმვამ სოკოებივით მუხლმონაზნებიშ გამრავლებამ გამოიწვია ასეთი მდგომარეობა ქვეყანაში. ესე იგი დარჩნენ ან მონები, მონაზვნები, ან კიდე ნამდვილი მონები და ამ საკითხს არავინ არ უყურებს. არც პარლამენტი, არც საპატრიარკო, არც ერის ხალხი, ერის ხალხი როგორzagერ აღწერს ეს ადამიანი? დილით წაჩანჩალდება სამსახურში, ღამემოჩანჩალდება სახლში. დილით წაჩანჩალდება სამსახურში, ღამემოჩანჩალდება სახლში. 250 გრამიერ კალბასი იყიდის ორ ორლარად და 90-ით რაც და კარტოფილს და იმას თუ მიატანებს პურს და შაქარს და რაღაც ჩამოთვალა ხო აი ამ დღეში ჩაგვაგდო ჩვენ რა სისტემებმა იყით როცა საპატრიარქოში ციцоცხლე ქუხს და აღარ იციან რამდენი მილიარდიანი და მილიონიანი ჯიპები იყaron როცა პარლამენტში სიცოცხლე ຄູხს აღარიციან რამდენ миллиарდიანი სახლები აიშენონ და რამდენ მილიონიანი ანსაცმელი გამოიცვალონ და ჩვენ კიდე ოდესაც ຄაკუცა ჩოლოყაშვილზე ჩოლოყაშვილის მებრძოლზე მე საუბარი მაქვს რომ ჩვენ ამაზეც კი ვერ ვიცავთ ამი ამ აი ასეთი საცო და ვი გასაცო დავებული დაზომბირებული ხალხი ჩვენს ა ჩვენს ღირსებასაც ვეღარ ვიცავთ უკვე, ხო? პირდაპირ, აი ამ ბატონის თუ ქალბატონის აა კომენტარს წემს პატივს, პასუხს პატივს კი პატივსაც და პასუხსაც. აი, ნახე, ჩემი სადარდებელიო, ეს არისო, დღესო და შენი სადარდებელიო, კიდე ხაკუცა ჩოლოყაშვილიაო, გესმით? აა, ყвшиრი ვერ გააბარახდება. რაც უშავს, კავშირი ვერ გაა, მაგრამ არა უშავს, მე არ მიკურს, იმიტომ რომ აგერ ადამიანი თავში პირით აღიარებს, რომ ზომბი ვარ და მკვდარი ვარ უკვე. ამ სიცოცხლეშივე, ამ მიწაცყალზე ვდგავარ მე, ჩემს მიწაცყალზე კი არა, სასაფლაოზე кесмит რა თქო ამ ადამიანმა ძალიან მაგარი კომენტარი დაწერა ეს ამაზე დიდი კრიტიკა ამაზე დიდი კრიტიკა ჩვენ არ შეგვიძლია დავწეროთ არც პარლამენტის მიმართულებით და არც საპატრიარქოს მიმართულებით რა მადლობა ამ ისათვის ამ ადამიანს რომ აი ესეთი ძალიან მაგარი წერილი დაწერა რა და კომენტარი ასეთ მდგომ ამ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს და ეს ადამიანი იმ დანარჩენი 45%-ის აღდარჩენილის მდგომარეობა მოსახლეობის, ქართველი მოსახლეობის, რომელსაც აღწესა იზუსტად ეს ბატონი თუ ვაჟბატონი, alo 8fku არ ვიცი რა არის ახლა როგორ მიმართო, კაბატონი თუ ბატონი, 아무ტომ მე რა სამბობ, იცით მეგობრებო? chosen tu chosen ma asaki sishkhlis qivil ma ar daiqqo qivili sishkh ma ar daiqqo qivili chosen ma moral ma maits ar gamogvapkhizla choseni kveqnis gmirebis sapatiwtsemulot maits u ar gamov pkhizltit chosen ammdgomareobashi viwlit mudam jams ramden khansats moundeba sapatriarkos jivil khivili tavishi თავში ფალავ რა გვემადას მონები თორთ და რამდენხელაც მოუნდება პარლამენტს ჩვენგან ესე იგი ჩვენ ხარჯზე ცხოვრება, ჩვენგან გამდიძრება და ჩვენი რა თქმა უნდა მონაც დაგენება. იმ დехаს ვიქნებით ამ დგომარეობაში, რასაც ეს ბატონი თუ კაბატონი აღწერს აი ამ კომენტარში. უბრალოდ ესაც გეტყვით აა უფრო მეცაც გეტყვით რაშიიცით. აი მაგალითად ეს არის ყველაზე დაბალი საფაგადობა, თქო დილის რომი ჩანჩალდება სამსახურში და მოჩანჩალდება სახლში, ისე მიჩანჩალდება სამსახურში. და არსებობს კიდე ადამიანები შაბათკვირას რომ დასვენება აქვთ ხოლმე ესეთი კატეგორია. აი შაბათკვირას რომ დასვენება აქვთ ხოლმე ესეთი კატეგორია ძირითადად. მ ძირითადად ბავშვებს სახლში ტოვებენ ან ა აღმზერდელებთან, რომლებიც მე რავიცი რას უშობენ ამ ბავშვებს, ან კიდე, ну, ყოველ შემთხვევაში დაქირავებული ყავთ ესე იგი თ აღმზერდელდე კიდე რა ქვია, დღის თაგეშმთა. მ დიასახრისები და მათ აკეთებინებენ სახლის საქმეებს. ეშენიცა ჩანჩალდებიან სამსახურში, მოჩანჩალდებიან სამსახურში. აი ეს არის ცხოვრება. არსებობს კიდევ სხვა კატეგორია. ადამიანები, რომლებსაც მართლა მოწყ빌ები არიან, იმ ხრიውრომ ან დედა ყავთ, ან мама ყავთ საზღვარგარეთ, ისინი აქ ძავლიან თახებს და ამას საერთოდ არაფრის გაკეთება არ სჭირდებათ. აი ასეთი ადამიანები მიდიან მერე სამსახურში, კაფეებში, კაფე ბარებში, რომელსაც ეს უჰ ა ევროპაში არის ისეთი შეძველი როგორც საქართველოში, მაგრამ არა უშავს, მაინც ხდიან და დედამისისა და მამამისის ხარჯზე აი ესე эртобян, го? эртобян. зато эртобян, потому что деда еубнеба, რომ შვილო ასეთ სწორებას შწორო მე საზღარგარით წელებს ფეხების ფეხშვიດ გავ, არეუბნება დედა შვილს, იმიტომ რომ არ უნდა რომ შვილს თავზე მოახვიოს ის, რასაც თვითონ აკეთებს საზღარგარით, მაგრამ მეmetsats გეთქვი, რომ საზღარგარით წასული ადამიანები უფრო კარგად გგრძნობენ იმ მონობაში თავს, ვიდრე აკფნაში და ამონობაში იყrlen უკეთესად. აი ასეთია დღეს ჩვენი ცხოვრება, მეგობრებო და აბსოლუტური მარც, აი სიმართლეს ამბობს ეს ადამიანი, სიმართლეს, სიმართლეს წერს ეს ისტორიას bard-eba. მე, რასაც ვაკეთებ, ეს ისტორიის ერთინაწილია, არავის დაავიწყდება. ეს პლატფორმა მერა შე ამ პლატფორმაზე YouTube-ზე. მერა კონცე კონტენტიც შევქმენი, ხო, მეგობრებო. აი ეს კონტენტი არის ისტორიის ერთი ის ნაწილი, რომელიც აი დაუვიწყარი იქნება, არც ერთ დროში არ დაიშლება ეს. და სწორედ ის მხელა არის იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც დღეს დღეს უცინდესებს აუნიტარესებს უწოდებენ თავის თავს და არანაირად არ ზურნავენ თავის ხალხზე. არც ლოცვით, არც ა პორლა დიდახმარებით არც მორალური დახმარებით აბსოლუტურად არ არის ვინმე მეერთი მithვეს რომ მორალურად ეხმარება პატრიარქი ვინ ვეს მაშინ ფაქტები მაჩვენებს რა თუ პატრიარქი ან საპატრიარქო მორალურად ვინმე შეხმარება იმდენი მონაზონი ყავს დღეს ჩვენ ქვეყანაში რომ 90-იან წლებში არ ყოფილა მაგდენი მონაზონი და კიდევ ერთხელ გეტყვი მაშინ sihharuli mains იყო მეთქი და ახლა დღეს sihharulits aqar aris მაშინ რა გამოვიდა ამით ანუ მონაზვნებისა და მუღდლების გამრავლებამ პირიქით ხალხს დააწვა ზურგზე, ხო? და მონობაში დააყენა, როგორც მორალურ მონობაში, ისე სულიერ მონობაში, ისე ფიზიკურ მონობაში და ისე მენტალურ მონობაში, ყველანაირ მონობაში დააყენა როგორც ესე იგი ციტყიერადაც კი, ასე ფაქტიურად დააყენა მონობაში. არ გამა მე აღარ მივდგები ახლა ივანიშვილს მართლა აღარ მივდგები იმიტომ რომ ის ადამიანი საერთოდ აზრზე არ არის როგორი გააკეთოს საინტერესო მოაწყოს ქვეყანა. არ არის ზა იმასე ბულებია მაინტერესებსო აინტერესებს ფულები აინტერესებსი მე თავის ხოლება მოიწყო. ვერავინ ვერ მივდგები ივანიშვილს რომ ვერ მოკითხავს რომ ა ეს რატო არ გამიკეთე იმიტომ რომ ვერ მოკითხავ ის არის ის არც სულიერი არც სასულიერო პირია და არჩენი мамаა და არჩენი ბიძიაო მართლა ბიძინა ქვია მაგრამ არჩენი ბიძიაო რამე გაგიკეთოს რა არც პარლამენტში არის არ არის რა ტიპი წავიდა რა ტიპი მოიხზნა თავი ჟალდებულებები მაგრამ ვინც valdeuli არის იმას რომ არ ეკითხავს ხალხი და მუხლებს უჩョკებს და თავს ურტყავს და ტუჩებს უდორბლის იმ სოკოიან ხელებზე ტუჩებს იდორბლის ა არ ვიცი აი როგორღა აღწერო არ ვიცი აი შენ რომელიც ამას უბრალოდ მორალურად მკვდარიvaro ხო აი შენ რომ მორალურად მკვდარი ხარ სწორედ იმ ადამიანის ბრალია ვინც ერის მამატ არის დღეს მოხსენებული საქართველოსში ა რა ვინც ხა არავინ სხვა ამ დედამიწის ზურგზე არ არის იმაზე მეტად დამნაშავე, როგორც ერის მამად მოხსენებული, როცა ასეთ კომენტარს ვიღimme ადამიანისგან, მორალურად მკვდარი ვარ, არც წარსული მაქვს და არც მომავალი. ამბობს ადამიანი, ძალიან მაგრად ამბობს. აი ესეთ ისეთ მორალუ დარბიალინ ყველა ის ადამიანები ვინც ეკლესიაში დადიან, ყველა ის ადამიანები ვინც წითელ ქუდიანებსparticipamen, ყველა ის ადამიანები ვინცაც გონიათ რომ ღმერთს ம்சახურებიან და წინამდელეში სატანას მსახურობენ და არც წარსული აქვს და არც მომავალი. მოსიარული გმავები არიან უკათი წელს მეტია. სადღაც ქარხანაში მუშაობენ, პურისფულისთვის დანგრეულ ბინაში ცხოვრობენ და ბანკის ვალები აქვს კიდე და მომამატებ. 아마 შეიძლება არა აქვს ბანკის შვალი. ბანკის ვალები აქვს და რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ისევ იმედით რომ ბანკის ვალებისგან იხსნას мамаო მიდიან мамаოსთან და ხсарებას აბარებენ და თავსი ძიმებენ და რა ვიცი 1000 კვარი რაღაცა რა. ასეთ ადამიანებს მე როგორ უნდა მელაპარაკო ქრისტეს თნوبيერებაზე? ადამიანი მეუბნება პირდაპირ მოსიარულე გვამიવારો. როგორ უნდა ველაპარაკო მართლაც ქრისტიანობაზე, როცა მოსიარულე გამებით სავშია ეს ქვეყანა. ძალიან ცოტანი ხართ ისინი, ვინც მე მისვენენ, ძალიან ცოტანი არიან და აი ეს ძალიან ცოტანი ცოტანი ვინც არიან, სანამ ისინი ძაი ამ ადამიანის თქმარებაში არ ჩავარდებიან, მმ ენას არ მოატრიალებენ. არ არ ენის მნიშვნელობა, მეგობრო, აი ენა რო მოგცა ღმერთმა. ამაზე დიდი. როდესაც ანუ ნახე, როდესაც პირ უტყვს პირდაპირ აწელია ზედრო პირ უტყვია. შენ ხარ გაქვს პირი და ენა რომ ილაპარაკო და ხმამაღლა ხმა გამოუშვა. აი ამისათვის განგასხავა ღმერთმა ამისგან პირ უტყვისგან მეტყველი ადამიანი, პირ მეტყველი ადამიანი. შენ პირ მეტყველი ადამიანი რომელიც ირდამოწული ზიხარ და ასეთ გომარებაში ჩავარდნი ხალხს არ удგები მხას თუნდაც სიტყვით მაიცო შენ გონია რომ ქრისტე თავის არ მიგიღებს არა არც ქრისტე მიგიღებს თავის არც ღმერთი და სატანაც კიდე თავისით გაძღება შენით რა თქმა უნდა იმიტომ რომ შენ პირუტყვად გადაგაქცია გესმის პირ მეტყველი ადამიანი პირუტყვად გადაგაქცია ზოგჯერ თქმას, „ჯობს არ თქმასა, ზოგჯერ თქვითაც დაშავდები“. ხდებოდა? აი რა მაგარი სიტყვა თქვა მგოსანმა. ა ჩვენ ესე ვართ რა ჩვენ დღეს ამ მოდულზე ვართ გადაშული თკვიდ დაშავლების თკვიდ დაშავლების თკვიდ დაშავლების თკვიდ დაშავლების თკვიდ დაშავლების და მიმოძზულ მოძებები მოძის პირები და არ თქვათ რომ არ შეურცხვეთ ვინმე რამე არ გი ხიმანდროს საგიჟეჭი არ გაგუშواس ციხეში არ გაგუშواس არ დაგვწინოს. და ასე. მე ძალიან გული დამწყდა და ძალიან მადლობელი ვარ ამ ადამიანის რომელმაც აი ეს კომენტარი დაწერა რა. იმიტომ რომ ძალიან მაგარი კომენტარი დაწერა. აი უმაგრესი კომენტარი. არც ერთ დროს არ დაავიწყდება ეს კომენტარი. არც ერთ დროში არ გაგრება ეს კომენტარი. ყველა დროში იარსებებს. ყველა დროში იქნება შერცხვენილი ილღაზა, რომელიც არის წითელ ქუდა და ამას ისტორია ძალიან მაგრ გაიგებს. და ყველა დროის შერცხვენილი პატრიარქია, ეს პატრიარქი, რომელიც დღეს 48000 ადამიანის ახალშობილის ნათლია. ყველაზე სამარც ხვენო პატრიარქი, ყველაზე საסטיკი মাতқуარა და ყველაზე ਦੀ ਦਿੱਸੂਲੇਬਿਸ წარწმედი ადამიანი. აი ესე შევა ეგ ისტორიაში აგერ ნახავთ შენს ასაც გაიგებთ და ამ ცხოვრებაში ეს მოეწレვით მაგას. გესმით თქვენ? ხო. და პირველი ვინც უნდა ამხილოს ადამიანმა, ეს არის ერით მამათ წოდებული. ჩვენ რომ ყვავდეს მეფე, პირველი მას მიوادგებოდი მე. ჩვენ არა ყვავს მეფე და ვერ მიوادექი მე მეფეს. მაგრამ ჩვენ ყვავს ერიის мама და მივუდაკი ეს მამას. აი საიდან დაიწყოს ადამიანმა წმენდა, ქვეყნისა და ეკლესიისა. სწორედ აქედან. ახლა კი მეგობრებო, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ამინ, ამენით იესო ქრისტე.